ვინ ჩააბარა პირველი გამოცდა? რა სიტყვა მოგცა? ნანა არა ჩემია. ნაცვალე, ჩემი უჭკვიანესი, ულამაზესი, ანგელოზი გოგონა ხარ. არა მარტო სილამაზე გაქვს, როგორც აღნიშნე. სანამ ჩააბარებდით, ანუ სანამ გაგიშვებდით ჩასაბარებლად, გამარჯობათ. ვიდეო რო გადაგიგეთ, ხედავდით ბოლო მონაკვეთი. რატო? მე ხედავდი შემდგომ ჩააბარებდი ისე ვიდეოს მე არ გავ. თან როგორ თქვი, უსმენის ნიჭია, ფალმასი გოგოა, მონათქვალი. რა ქნა შენმა ოროსანმა ინსტრუქტორმა, რა ქნა? ოროსანი კი არა, მართლა საუკეთესო ინსტრუქტორი ხარ. მოედინის გაკვეთილებს ალბათ უფრო დიდი ხანი სწავლობ და უფრო ბევრი გაკვეთილი დამჭირდა, ვიდრე თქვენთან ქალაქში მთელი ამ წესების და ყველაფრის სწავლა. მაგრამ მოედანს ნანა ასწავლიდა თუ სხვა? სხვა. აი ეს აღნიშნოთ თუ არა, ხალხი იფიქრებს მოედანზე დაჭირდა და ქალაქი სწავლობდა. ამე ჯოხების დათვლი და იმას მე არ ვასწავლე. ჯოხების დათვლასაც დიდი იმედი ბოდიში რომ მოუნდა, ვიდრე თქვენთან ქალაქის ჩავარება. ნატურალური არა, რეალობაში რაც გასწავლეს. მაგარი მადლიერი ხარ თუ არა ხარ აი მადლიერი? მართლა მთელი გულით დასული. აი თქვენი დამსახურებაა, მე დღეს პირველ რიგზე ჩავაბარე და მართლა საუკეთესო ინსტრუქტორი ხართ. თქვენი ყოველი გაკვეთილი იმდენად ბევრი გამოცდა ხო არის ყოველი ჩემი გაკვეთილი. გადააყენე მანქანაკულების დაწერა. აბა ნანა კარნახობს თუ არა როგორც კომპიუტერი? კი, ზუსტად იგივე. მონაკვეთზე სადაც შესახვევებია, წინასწარ გვაქვს და აი გამოცდაზე რომ გავდივართ, უკვე ის სადახართ ვითომ გამოცდას ატარებდით ყოველი დღე. აი ეს არის ჩემო კარგებო, დამირეკავენ ან თბილისიდან, ან ბათუმიდან, ან ქუთაისიდან. აი მე ჩვენი აქ ქალაქში ცუდი ჩაბარება. რატო? ზუგდიდში რო ვასწავლე, რუსთავში ხო ჩააბარა. რატო? ზუგდიდში რო ვასწავლე, ბათუმში ხო ჩააბარა. ზუგდიდში ვასწავლე, ქუთაისში ჩა. იმიტომ რომ კარნახი აქ რისი? კომპიუტერული. კომპიუტერის კარნახს რო შეაჩვევდა კოდექსებით ტარებას რო ასწავლი, გინდ. აბა ეს დღეს ბრავა ავიღეთ და გერმანიაში წავიდეთ ამ კოდექსებით თუ ივლი ჯარიმა არ მოგივათ არასდროს შვილო. იმიტომ აბარებე ყველგან რა არ ვიქებ რა, რაც მინდა ქება, დიდება, ხალხი მაქებს ეს აქამდიმა გამოსული. იმიტომ რომ დღეში მაქ 2 ან რამდენად სამი გაკვეთილი. რატო? ძალიან ბევრი მაქ ასახსნელი და ძალიან მალე აბარებენ და ეს